საქართველოს ეროვნული არქივის კინოთეატრში 18 სექტემბერს ელდარ შენგელაიას ფილმების რეტროსპექტივა გაიხსნა. პირველ დღეს ნაჩვენები იყო მხატვრული ფილმი „თეთრი ქარავანი“, რომელიც ელდარ შენგელაიამ რეჟისორ თამაზ მელიავასთან ერთად 1963 წელს გადაიღო. ღონისძიება ეროვნული არქივის კინო-ფოტო-ფონო არქივის დირექტორმა გიორგი კაკაბაძემ გახსნა. მან რეჟისორ ელდარ შენგელაიას შემოქმედებასა და ღვაწლზე ისაუბრა. შეგახსენებთ, რომ ფილმების რეტროსპექტივა ეროვნული არქივის კინოთეატრში 21 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდება. ნაჩვენები იქნება ფილმები „არაჩვეულებრივი გამოფენა“, „სამანიშვილის დედინაცვალი“, „შერეკილები“, „ცისფერი მთები ანუ დაუჯერებელი ამბავი“ და „მრავალჟამიერი ტრილოგია. დღეს საქართველოს ეროვნული არქივის კინოთეატრში გაიხსნა გამოჩენილი ცნობილი ქართველი კინორეჟისორის ელდარ შენგელაიას ფილმების რეტროსპექტივა. ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი მისი 6 მხატვრული ფილმი, ეს ძირითადი ნაწილი 5 ფილმი არის ძველი პერიოდის და ბოლო მე-6 არის 2022 წელს გადაღებული ტრილოგია მრავალჟამიერი. ჩვენ რეტროსპექტივა დაიგეგმა საქართველოს ეროვნული არქივის და ეროვნული კინოცენტრის მიერ. ზოგადად ჩვენი ორგანიზაციები ძალიან აყოფიერად მუშაობენ ქართული კინომემკვიდრეობის პოპულარიზაციისთვის, რესტავრაციის კუთხით და ეს ფილმები ბევრჯერ გასულა ჩვენ ეკრანზე, მაგრამ დღევანდელი რეტროსპექტივა მიეძღვნა ბატონი ელდარის ხსოვნას, მოგეხსენებათ, სულ ცოტა ხნის წინ გარდაიცვალა და ჩვენ გვინდა რომ ასეთი ფორმით მივაგოთ მის ხსოვნას პატივი და ისე კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადოთ იმ შემოქმედებისთვის, რაც მან ჩვენს ქვეყანას დაუტოვა. 21 სექტემბრის ჩათვლით ეროვნული კინოცენტრის და ეროვნული არქივის თანამშრომლობით საზოგადოება შესაძლებლობა ექნება, რომ იხილოს ელდარ შენგელაიას ფილმების რეტროსპექტივა უდიდესი ქართველი რეჟისორის, რომელმაც განსაკუთრებული კვალი დატოვა არა მხოლოდ ქართულ კინოში, არამედ ფაქტობრივად ყველა ქართველის გულში. როგორც თავად ბატონი ელდარი ამბობდა, მისთვის ყველაზე მთავარი ჯილდო ეს იყო ხალხის სიყვარული და არა ის ჯილდოები, რომელსაც ძალიან ხშირად იღებდა სხვადასხვა ფესტივალზე. ეს რეტროსპექტივა მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც მიუხედავად იმისა, რომ ყველა ეს ფილმი ნაცნობია საზოგადოებისთვის, ფაქტობრივად ამ ფილმების ზოგიერთი მათგანის ფრაზებითაც კი ვლაპარაკობთ. მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ დაახლოებით 40 დღის წინ ბატონმა ელდარმა დაკტოვა, თუმცა მუდმივად არჩება მისი ხელოვნება ჩვენთან.